ქართული კვების კომპანიის მიერ წარმატებით განხორციელებული ფასთა გამოკითხვა, რომლის შედეგადაც შეირჩა 20 კერძო კომპანია, რომელიც ქართულ ჯარს და პენიტენციურ სისტემას მოამარაგებს საკვები პროდუქტებით. ჩვენი მიზანი იყო, რომ შეგვერჩია კომპანიები, რომლებიც ქართულ ჯარს და ციხეებს, ასე ვთქვათ, მიეწოდებდა ხარისხიან პროდუქციას და ეს განხორციელდებოდა იმაზე იაფად, რაც ჩვენ აქამდე ჰქონდა და მოხდებოდა ფასების ფინანსური ეკონომია. მნიშვნელოვანი ფასდაკლებები მივიღეთ ბიზნესისაგან. ასევე ჩვენ 20 გამარჯვებული კომპანია მივიღეთ ამ 25 ლოტზე, რაც ნიშნავს, რომ რამოდენიმე კომპანიამ გაიმარჯვა ერთზე მეტ ლოტში და მოხდა კონტრაქტების გაფორმება და უკვე ორი დღეა, რაც ახალი მომწოდებლები აწოდებს ჯარს საკვე პროდუქტებს და ეს პროცესი ფაქტურად დასრულებულია.